მოგესალმებით, რომ გითხრათ, რატო მონაწილეობთ აქციაში? რა არის მიზანი, რის გამოც დღეს აქ შეიკრიბეთ და ამ საკმაოდ საინტერესო ღონისძიებაში მონაწილეობთ? ახალეს მონაწილეობდით გამოც აქციებში. ფლი მარკეტები, რაც ბაზრობები და ასე შემდეგ. და ამიტომ გამოვიდი აქაც დღეს. ფიქრობთ, რომ თქვენი დღევანდელი პროტესტი შედეგს გამოიღებს და გახარია წავა თანამდებობიდან? არ ვიცი. რატომ უნდა დატოპოს თანამდებობა მან? ისეთ კითხვებს მისვა ახლა არის პასუხი არა. Так, მადლობა.